გამიშულს რამდენჯერმე უთხრეს. დაჩორის ციხიდა გაიყვანეს და უთხრეს. მოგვეცით შუ ჩვენება სააკაშულზე და გაგიშვებ ბანო ამისთვის. აი ეს კაცი ამდენი წელიწად ის იქა, მხოლოდ იმის გამო რომ არა იყო სინდისზე ხელი და არ მოიბოდა რაღაც ყვილები, რაღაცება იკაცეს. ამიტომ მე მაგ მის პირად მის მევად პირადი ვალდებულებს განცდა, თუმცა მე ვხედავ იმ შეცდომებსაც ჩვენივრად რაც დაუშვა ვანო, მე ვხედავ იმ გადაცდომებსაც რაც დაუშვეს მაშინ ჩვენ ამ სისტემებში და მინდა თქვა რომ თუ არა ეს გადაცდომები ესე არ შედარებით გაუძნელდებოდა ივანიშვილს, მაგრამ შეიძლება ბოლომდე მაინც არ ყოფილიყო შემაკავებელი. ესე ჩაიგდო ხელში და საქართველოს ჩვენი ქვეყანა, ყველა კუთხის ქვეყანა ექცია პირად უკნათ. ამიტომ რა თქმა უნდა ამ პასუხისგებლობა ამის უყურა ჩვენგან, მაგრამ მე მაქვს ჩემ პირადი ემოციები, თუმცა მინდა თქვა რომ როდესაც ვანო ჩასვეს ციხეში, სულად უდანაშაულო. ამიტომ რაც მას მიუშავდეს ეხა ეს სასაცილო იყო, ხო გასაგებია. იმის შემდეგ სოფლიო შეიცვალა. მაგრამ ეს ვანო ჩასვეს ასეთი აიფონი არ არსებობდა. ხო, აი ესეთი ფონები არაცეოდა იყო ნოკიები. ანუ რომ შევიხილოთ თუ არა ბატონიშა კონკრეტულად. კიდევ ერთ ვანურო ჩასვეს არ იყო უბერი და რა თქმა უნდა ვანურო ჩასვეს სოფლი იყო სხვა. ამიტომ ჩემი ახლა ვანოს მე რო ვანოს ამგზე ვიყო და ახლა მე მასთან ესე პირადი კონტაქტი რაც მქონდა არა მაქვს. მე დაუბრუნდებოდი ჩემს ოჯახს, მე დავტყმებოდი ჩემ შვილებთან ახოს ყოფნით, მე ვიმოგზაურები ცოტა სოფლიოში, გავახლდი თვალებს, გავიხედე გამოხედავდი და მხოლოდ ამის შემდეგ რაღაც პერიოდის შემდეგ მივიღებდი რაღაც გასაგებია. მე თავი გადაშვება იმის გათვალისწინებით, რაც მათ ივანიშვილმა გაუკეთა. ალბათ არ იქნებოდა სწორი, მაგრამ მე კიდევ ხო მე ვანო არა ვარ, მის ნაცვლად არ ვიღებ გადაწყვეტილებებს. იმედი მაქვს რომ მექნება საშუალება მას შეხვდე. დიდი მადლობა უთხრა პირადი გამბედაობისთვის. გავიხსენოთ ბედრო მათ შორის შეცდომები რომ ეთიკა გაკეთებული, მაგრამ ყველამ გავიხსენოთ მომავალში და მომავალში გაკეთებული ის ახალი ხალხისთვის შანსი ფიცება. გასაგებია ბატონიშა არ ტრიალს ერთი და იგივე წელს და ერთი და იგივე ხალხის მუდმივა.